სალამს გისურვებთ, მეგობრებო. Ბევრი ვიფიქრე თუ ცოტა ვიფიქრე რა დამერიაქტებინა. კეთლები დავარეაქტეთ, სეზონი დამთავრდა. PvP Flow დავარეაქტეთ, სეზონი დამთავრდა. და გამახსენდა, რომ უსაშველოები, ესეთი ძალიან პიკი სერიალი ჩემს YouTube არხზე დარეაქტებული არ მაქვს. ნაყურები მაქვს უბრალოდ კაი ხნის წინ, როგორც კი გამოვიდოდა ყველა მაქვს ნახი. მაგრამ თქვენთან ერთად არ მაქვს ნაყურები, ამიტომ ერთად ჩავუჯდეთ დარწმუნებულებად თქვენს მოგენატრათ. იმედია გაგრძელდება და სეზონი ორიც გამოვა. მაგრამ რაც გვაქვს, ის დავარეაქტოთ ჯერ და ჩემ არხზე მინდა რომ იყოს, იმიტომ რომ ძალიან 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 მაგარი სერიალია და ძალიან დიდი მადლობა ზაზა სამოსთვის და ზაზას და ბიჭებს, რა თქმა უნდა. აღწერაში იქნება, რა თქმა უნდა, ბიჭების არხი, უსაშველოების, გადადით და გამოიწერეთ რა. ეხა კიდე ჩავუჯდეთ, შევაწვინოთ და ვისიამოვნოთ ამ პიკი სერიალით რა. ბიჭო, გააძრე რა ის რა გთხოვ რა. მაიცა ზაკუ ვაძრობ ძმაო, მაიცა. ის ფსავს იქ, კაროჩე. მაცა შეჩება გავაძრო მეთქი. გააძრე ერკა. ესეთ ხმაზე საკაიფოზე. ოპა, ეგ არის. ნახე ეხლა, ნახე. ცოტა მშვიდი, ცოტა შარიანი. ასეთია ეს ჩემი უბანი. სამ ფერი უყვარს სამი. შავი, შავი და შავი. ცოტა მშვიდი, ცოტა შარიანი. ასეთია ეს ჩემი უბანი. სამ ფერი უყვარს სამი. შავი, შავი და აქ არის ჩემი ბინა, აქ ყოველი დილა დაიწყება როგორც წინა. დილი და ჩალითიშულებია რუტინა, რამე თუ შემატყე მე ნუ ეტყვი პოლიციას. ლაივ შეხედეთ 3000. ზინავს. ნუ ატეხე განგაში, ისეთ წეღან გააცილა უბანმა ეკიპაჟი, ისევ ბოლში არის გახვეული გივის გარაჟი. ჩემი ძმაკაცები უბანით მარიაში. ზაკა ისევ შარშია და სპარტაკა იწევს ლაივს. სპარტაკა კი ისევ გაგუების დევნაშია. ლადომ ისევ შეიარა ფონი ჭალაში. ეს ვით შემიკლია. სხვა ქვეყანაში. ვატო უკვე შტატებშია ამერიკაში. მე კი ისევ დავთრები და მთვრალი მივალში. ვცდილობ რომ შევეშვა გადავაგდო თამაში. მოკლედ ესეთი ამბები არის უბანში. ცოტა მშვიდი, ცოტა შარიანი. ასეთია ეს ჩემი უბანი. სამი ფერი უყვარს სამი. შავი, შავი და შავი. ცოტა მშვიდი, ცოტა შარიანი. ასეთია ეს ჩემი უბანი. სამი ფერი უყვარს სამი. შავი, შავი და შავი. ასეთია ეს ჩემი უბანი. გამორჩა გამორჩა. ახდება ძმაო. ახდება და რომელი საათია უბანია ბიჭო დაგვაწინე. რა არის მართლა რომელი საათია რა უბედურება? თქვენთან ბოდიში მანამდე და შენ ერთი სართული შემახსენე შეუზრდელო ბიჭო შენ. მე შვიდე ხო ერთი მოდი აბა. ერთი გამოდი გარეთ. აუ ბიჭო აბას მოუტყე. ათეთიანი ხო გაქვს? ოპა, ოპა. ამას აუ რა გინდოდა ძმობილო რა. შენ ლიშბი აქამდე ჩამოდი და დალშე მე ვიცი რა. ძალიან ძერსკი სერიალია, ძალიან პიკია რა. ხელოვნების ნიმუშია იმე. ზაკა, რებს დავატრიალებთ ხო იცი? ცოტაც სტოლიკ, ცოტაც და მანდ ვარ ძმა. ბიჭო, დღეს არ დააგვიანოთ რა იმ ბიჭთან. ხო იცით რომ გელოდებათ, ე? რა დამავიწყებს მაგას ძმა? ეხლა ბიჭები დამადგებიან და ეგრევე დავიგაზებით მაგ გოგიტასკენ. მაიცა გადმოგირეკავ ძმა. დამლოცე რა მამაო. ზაკა შენ არ ხარ ბიჭო? ზაკა ვარ კერვალიშვილი ვის ვესაუბრები? მე მორჩილი ბიჭი ვარ არჩილი. შენ მამაოს მამა გიორგი. ტელეფონი რო დაულომბარდი 3 თვის წინ და 3 დღეში გამოგიტანო უთხარი. ეგ რა საქსიელია ბიჭო? აა ეხა მითხარი აბა როდის უნდა გამოიტანო? რას მიყურე ბიჭო, მითხარი მეთქი როდის გამოვიდა? აუ შენ ბიჭო, ჯერ ვერ ანალიზებს კაროჩე. გამოდი გვერდზე ჩემი დედავა და მოდი. დამლოცია გამოდი. მოდი ერთი, მოდი. მოდიო. საწყალი ბაბუა ჩემი. სპარტაკა თავის პრობლემებში როგორ მომენატრება? ხო იცი რომ ბაბუა შენი 3 დღეში მოხდება რა ჩემო სიცოცხლე. არ მჯერა რომ ვეღარასდროს ვეღარ ვნახავ. ნახავ, ნახავ. მოკვდები შენც და დროებითია და ხან. ოკაი, არ ვარ მაგის ხასიათზე რა. ეს საგნებიც რო ეხა მეტენება. ნაბიჭვარი ლექტორები. დედას მოუტყნოთ. ილიონის დაცვის უფროსი არის ჩემი უბნები და მაგასთან მე ვარ დაველაპარაკებ და ყველაფერს. აუ გეყოფა რა. მანქანამ ხო დამტანჯა. რობერტას მივუყვან და გააკეთებს ყველაფერს ვაფშე. კარუკასას გააკეთებს? რობერტა? რობერტა ძალიან მაგარი. რობერტა იმენ პიკია კა. რობერტა. უპასუხე. რა ჯანდება დაგემართ? აუ, რა ვიცი, არ გახსოვს გუშინ რა მთვრალი ვიყავი სისოდეი და ისიც არ მახსოვს რა დამემართა, ვაფშე არაფერი არ მახსოვს. აი შეუბედურო შენ. ეგრე იცის, ეგრე რომ არ ისვენებ და ჩვენც რო არ გვასვენებ თეუბანს. რაო, ეგრეა. გეხვეწებით რა. მაგარი. ერთ ყველა მაგარი მსახიობია, ვაფშე. ხვალ შემოგიტან დუეჭველი რა. საღამომდე მაქსიმუმ ერთი ბოთლი. საღამომდე ერთი ბოთლი. ჯერ შენ ის მოიტანე, რაც წაღებული გაქვს. აუ, ხვალ შემოვიტან ყველაფერს. დედას გეფიცევი, მეტი რა ვთქვა, საღამომდე. ხვალ შემოიტანს ყველაფერს. სულ პირველად იფიცებ რა. ოხ, შენ გენაცვალე რა. აა. ოღონდ იცოდე, ძებნა არ დამაწყებინე. აუ, სიცოდე. გეხვეწები, ტელეფონის დამიტენე რა. დამიჯდა და კაროჩე, ვერ მირეკავს კაცის შვილი. გაგიჟებული ვარ. სესხე, დამიტენე. იცნო იმე არის. მე მგონი მე მაქვს შენი ვალი და არ ვიცი. შემიერთე, გა. ამუძე მე დაკვატიჟებ რა ძმაო. ბაზარი არა ძმაო, მაგრამ რატომ ეპატიჟები? შენ ის რეპერი არ ხარ? დღეს ვნახე შენი ვიდეო და მაგრა გამიწუძა და მინდა რომ პატივი იქცე რა. ის რეპერი. რა, ბაზარი არა. სულაც შეიძლება ერთი? კი, რა ვიტო. აა, ჯიგარი ხარს. ხო ხედავთ ისოდეი და შენ კიდე მე არ მაფასებ აქ. აი, შეუბედურო, აი, მართლა. უკეცნებათ მეგობრებო. განათება ჩამოგვივარდა მეგობრებო. აუცი. ოხ ბიჭო, რა შვებითო? ცოტა ნელა ძმაო, რა არის? აუ, ზუკა. რა გინდა? ეს კასტელი მაჩუქე რა. მაჩუქე რა კაცი. აუ, ძალიან გთხო მაჩუქე რა, მაგრა დამევასა. შემეშვი ბიჭო ეხლა. მაჩუქე რა. თავი დამანებე გეუბნები. მაჩუქე ძმაო. მე პივა მაინც დამალევინე რა. ადი რა ბურთი ითამაშე, თო გეძახი. ძალიან გთხო დამალევინე რა. ისეთ პახმელიაზე ვარ მაჩუქე, ეხა ჯობია რომ შემეშვა გეუბნები. მიდი რა ითამაშე რა, ხო ხედავ გეძახი. პივას არ მჩუქნი? გამარჯობა. გამარჯობას? შენ ის რეპერი ხარ, ხო? წავიდა. მოკითხვა მამუკას, ლახოს და ელდარის მოკითხვა. აუ, როგორ გაუხარდებათ არ იცი. ჩემი ბიძაშვილები არიან და იმათმა გამომიგზავნა შენი გარეპი და ვა. სხვათა შორის მე ძალიან მომეწონა. ძალიან დიდი მადლობა. ბოდიში. ფეხზე რა მოგინდა? არ ვიცი. გუშინ იმდენი დავლიე რომ აი არ ვიცი რა ფეხზე რა მომივიდა ეგ კი არა ეს კასტილიზე ეგეც არ ვიცი. ან ეგ გარეპილი საიდან მოხდა ეგეც არ ვიცი და გამარჯობა. ეგ ტელეფონი მაჩუქე რა. აუ მაჩუქე. შეგვეშვი რა. ეგ ტელეფონი მაჩუქე რა გთხოვ. შეგვეშვი ხა მაჩუქე. ეგ პივა მაინც მაჩუქე. აჰა, აი თუ ეგრე გინდა. დაპლური გამოხედვა რა მაქვს. აუ ძმა ხარ ზუკა? მაგარი ძმა ხარ? ეს ჩვენი უბნელია, მაჩუქე ქვია. ესე იგი ორი ახალი უბნელი გავიცანი. ლიზა ხო ესე იგი? აი მე მე ზუკა. სასიამოვნო. ჩემთვისაც. გამოდის? ყრავი, ა. ჩემი ძმაკაცები არიან ესენი. აი გარია. კაცები არიან. ძალიან სასიამოვნო. შეგიდასა მე წავალ. შეაცხვიდეს კაცი. გაჩუმით ბიჭო. მეც ძალიან მესიამოვნა. კარგად. ესე ჩემი ძმაკაცები არიან, მერე გაგაცნობ კარგად. აბა კარგად. სათვალი აქ ძალიან მოდიანი. თქვენ შემთხვევით შიქ ხო არ გაქვთ? მე? ორივეს. აი წერან დაინახეთ რომ გოგოს ვებაზრები ხო? აი რა პონტი იყო რომ მოხვედით და ღრიალი რომ დაიწყეთ იქ. რა და რო გირეკავ, ძმაო, მიდი და უპასუხე მაშინ, გაიგე? ვა. ვინ არის ეს? ბიჭო, რატო ვერ გაიგე? ტელეფონი დამიჯდა, შუქი ჩამიჭრეს. და ტელი ციცოსთან მეთქი, რამდენჯერ უნდა გითხრა, ხო? ეს გოგო ეხა გადმოვიდა, ახალ გადმოსულია რა. ბიჭო, ვინმესგან მაინც დაგვირეკე. ხო იცი რომ გელოდებთ რა? და რომელ კორპუსში გადმოვიდა? კვადრატას კორპუსში გადმოვიდა. და ბიჭო, რატო ვერ შეიგნე? ტელეფონი დაჯდა მეთქი, გამეთიშა და ვტენი და ეხა ზეპირად არ ვიცი ეს ნომრები ვისგან უნდა დამერეკა, ვერ ვიმახსოვრებ, რა გავაკეთო? ო და თუ ვერაფერს ვერ იმახსოვრებ, მაგდენს ნუ გაეწევი რა ძმაო რა. აუ, მე გადავწყვეტ რა, რამდენს. რა ქვია? ეს დაევას. შენთან საიდან შენ? ეს ახალგადმოსული? ჩემთან ფოტო უნდოდა. ფოტო? ხო. აი, დათვი ხარ შეჩემა, ფოტო რა თუნდოდა. დათვი რა, დათვი კი არა, იმენა გავგიჟდები შენ ძმობას ვიცაო. მომისმინე ერთი რა ხდება? რა გინდა? გუში რო ის რო დავლიე და ის რო ამე რო გარეპა და რაღაცები რო ვიდეო ხო გადაუღე რა, არ შეკითხე ვერ პირდაპირ ავტვირთე რა და მერე შენ ძმობას ფიცავარ მაგ ვიდეოს, შენი რეპის ვიდეოს 9.5 მილიონი ნახვა აქვს ამ წამს. ერთ ღამეში. რა სიზახ, მეც არ თქვი შენ ძმობას რა ხდება მეთქი და მანახი აბა ძმობას გავ. 9.5 მილიონი? განახო კი არა, შენ ვაფშე ფეხი როგორ არ გაქვს, მაგას მიხედე ჯობია. მალადეც შენ. რა როგორ მაქვს, ვერ ხედავ როგორ მაქვს. ვაფშე ეგ ერთ წამი არ მახსოვს, რა დამემართა ეგ. აუ, აბა რა გეგონო, რო ვატყე თუ თვალზე მოდი ზაკა, მაზიანზე ვიყომარო ცალკა რა სახელი მივცე. არ ახსოვს ძმას რო გაითავნა, არ ახსოვს. ვინ გაითავნა? ვინ და შენ? გაგედო. ამასთან გავითავნე? შენ ბიჭო, აი ეხლავე გეთამაშები ამ ფეხით ხო არ გადავ. პირველი კლასიდან დღემდე ერთი ხელი მაინც მოუგია ძმობას გაბიცებ. ერთი ტოლიკა. აი, ალეო, ბიჭო, ფოტოლიკა. რა ბიჭო. WhatsApp-ზე გადმოგირეკავ ძმა მაინც ყოველი შემთხვევისთვის რა. ალეო. ტოლიკ. აი ეხა კაროჩე მივდივართ მაგ ერთი სახელი გამახსენე, გოგიტა, ხო? ჟღენტი. კაროჩე დალშე რომ მივალთ უბანში დავალაგებთ რა თემას რა. კაი ძმაო, კაი. დავაი. წამო რა შეჩემა გველოდება ის ტიპი თურმე არ როჩე რა. წავედით ეხა მალე. მიდი მოვითაო და თავიც გასკდა რა კაროჩე რა. ბიჭო, აი მოდი ერთი წამი რა. ერთი წამი შეჩემა ხელი მომჭიდე რა. ეხა რა. აუ, რამ სიმძიმე ხარ შეჩი. აი ერთი წამი. ბიჭო, ეს კასტელი ვიღასია ხო არ იცი? ბიჭო, აი შენ ზემოს ისე ვერ მეც არ მახსოვს ყველაფერი კარგად. ეპიური საქართველოა რა, კაროჩე. თბილისი უფრო რა. აი რა ლალი. შენ ნახე რომ რეალი რო ვერაფერს ვერ მოიგებს. აი ერთი ის მოიგო რა, თია კოპა დელ რეი მოიგო და ას ვერ მოიგე. გაუმარჯოს ბიჭებს. ზაკავა კერვალიშვილი ძმები. გაუმარჯოს. გაუმარჯოს. გოგიტა ჟღენტი აქ ცხოვრობს, ხო? გოგიტა? პროჭა? გოგიტა რა. პროჭაზე იძახი და. გოგიტას ეძებ ჟღენტს ძმებო. კი ძმაო. კი გოგიტა ჟღენტი. ო, ნუ პროჭა რა, ესე იგი რა. მე ძმებო აგერ აქ ცხოვრობს პირველ სადარბაზოში მეოთხე სართულზე. გაიხარე პროჭა რა. გაიხარე, გაიხარე. მაგიგა რატო იყიდეს ფილეთები? ძმებო, იტოქში, აი ვინც კი ჩემგან წასულა და მე გამიშვია, ძმაო, ყველა ჩასულა ამერიკაში რა. აი მაგრად არიან აწყობილები რა. მექსიკაშიც, ჩვენიანი ხვდება ტიპი, საზღვარზე გადაყავ ხარ ძმაო, იქ პროსტა 1-2 დღე მაქსიმუმ კვირა, კაროჩე, თუპო ერთი თვე მოგიწიოს პატარა ჩაჯდომა რა, ხო ასე ხარ, ის დაისვენებთ რაღაცა დაღლილი ხალხი ხარ. მაგის არავის ეშინია, შენა და ის მითხარი ერთი, აბა რა ჯდება ეგ ამბავი რა. შენ ხო იცი ტოლიკა შინაურები ვარ. როგორ არ ვიცი ძმაო, ტოლიკა არის ჩვენი ძმა, ხო ასე ხარ კაკრას რა, აი ხა რაღაც 3 თუ 4 დღის წინ წეღან ველაპარაკე რა მაგ თემაზე ზუსტად რა. იტოქში ხა მე რა შემილია რა ლიჩნად რა. რაღაც $30, ნუ თითოზე პადიესით რა, გამიგე და შიტაი რომ აი დაიძინე, გაიღვიძე და შტატებში ხარ რა. რა, მაგარია რა. აუ მომისმინეთ, მომფას გავიცე. შენ ის რეპერი არა ხარ, ხო ეგ ხარ? ეგ არის, კი, ძმა. მომფას გავიცე, პროსტო არ გაგიტყვის, ფოტო გადავიღოთ რა, მიდი რა. მოდი ძმაო რა. ადი რა ცებ რა. რო ვიჯდე და ისე გადავიღო რა. ფეხი უნდა ვიღრძე და აა, ხუინია, მიდი. აბა გადადი. რაიმეცა იქნება ტოლიკა იყოს ბრაცი, მაიცა. ვა. ალო. ხო, ვატო რა შვებიე? ბიჭო, აი ხა ვარ მაგ ამბავზე, რომ აი წამოსვლის ამბავზე რა ამერიკაში და რა. ერთიც რა ისეო რა, კაროჩე. რა სიძახი? ფეძ ვერ ადგები? იდი რა იქნება. ღამე? ხომ მშვიდობაა, ბიჭო? ანუ ხვალ გნახავ მაგას მეუბნები? ხო? კაი ბიჭებს ვეტყვი ეხა მოიცა. დავაი მიდი ძმაო, დავაი. კაი, დავაი. ბიჭო. ხო. ვატო ჩამოდის? კაი, რა სიძახი? ხო. ხო. საღო. როდის ჩამოდის? ხვალ ღამე. ბაზარი არა. აუ, როგორ გამიხარდა. იტო. მაგრამ ჩვენ რა გვეშველება ბიჭო, იქ რომ ვისთან უნდა დავჩინდე ლაშში. ხომ მშვიდობა კი, კაც ჩვენი ძმაკაცი ჩამოდის ამერიკიდან. აი, თო აგ რა უნდა რას ჩამოდის ჩემ. ეხლა რა ხდება? როგორც მოვილაპარაკეთ რა, 30-ში დოლარი და შიდა, აი მართლა რა დაიძინე, გაიღვიძე და შტატებში ხარ რა. კაროჩე, მე რაღაც პატარა საქმეები მაქვს ეხლა რა. ბაზარი არა. არ გაცილებთ? იტოქში მირეკავ თუ რაღაცაა რა, ფოტოგრაფ, შენ ჯიგარი ხარ. აბა, კარგად აბა. დავაი ძმაო, დავაი. დავაი. ამდენჯერ არ არტყეს თავი გარს. ბროჭა. მაგარი კაცია. როგორ ასწორებს? გამარჯობათ ქალბატონო ცისანა. გამარჯობათ ბატონო გოგიტა. გამარჯობათ, როგორ ბრძანდებით? თავად? მადლობა. აბა რა ხდება, მოვაგვარეთ საბუთების და თანხის ამბავიც, არა? დიახ, ყველაფერი მზად ვარ. ძალიან კარგი, ძალიან კარგი. ნეტა პროჭა რატო ქვია, ჰა? აბა, აი. აუ ბიჭო, მე სულ მკიდია რა, პროჭა რატო ქვია რა. ტოლიკას სიტყვას ეჭქვეშ არ დავაყენებ ძმა რა. თან ახლა თქვა რომ სანდოა ზნაჩით სანდოა რა. თან გედოთ ეხა 30,000-ია. აუ ვიშოვი დედას მოუტყნავ რა. უეჭველი უნდა მოხიოთ კაცო. უეჭველი ბიჭო, უეჭველი. და ვატო რატომ მოვდივარ ვე? ბიჭო, რა არავ ჩემებს არ უთხრაო რაღაცაო სიურპრიზიო. კაროჩე ჩვენ უნდა დავხვდეთ რა უეჭველი რა. მაგრამ ხო რო კვარას თამაშია? დაიცა მაგ დროს ჩამოდის? აუ მაგ დროს თუ ჩამოდის თუ დავხვდე ბოზიშვილი. ბატონს არ შევეცი. აუ კაროჩე გვაქვს 30,000 დოლარი საჩალიჩო ხო არ ღადავ. 500 ლარი მაინც ვიჩალიჩოთ ბიჭო, ჯერ ბიჭს ნორმალურად დავხვდეთ რა. უეჭველი. აუ ძმობას გაფიცებ, სანამ 500 ლარს ვიშოვით რა. 50 ლარი დავითრიოთ. გაასკადა თავი რაღაცა მოვიფიქრე და დავალაგებ ცხოვრებას რა. ამო რა მამაჩემს ვთხოვ რა იქნებ ქონდეს რა. აუ ლადოძია თუ გიშველის. შენ რა უნდა მოგცე ბიჭო, მთელი დღე ვფიქრობ ვის რა წავართვა, მაგის დედა ამობ. ეს არის კიში, აი. შეგიდე ითამაშე, სუპერკაცი კაროჩე, არ ვიცი. რამე ფული მომეცი ბიჭო. არა გამიტრაკა ამან რა ბრატ 10 ლარი დამანებე თავი. ეს რა არის ჯუაჭკაზე მიშვებ თუ რა არის ხა? ჩემა რაც ამაგ იმას გაძლევ. წადიან ჩარიცხე არ. დაატრიალე რამე ამოაგდე იგე მოიგო რამე ბიჭო. მე გაცავლო თქვენ. არ ითამაშოთ მეგობრებო. არასდროს. თუ გინდა რომ იყო ნამდვილი ვაჟკაცი არ ითამაშო. არასდროს. ეგ არის რა ვიცი, დააწვევით, ერთი თითის დაჭერით იწყება ყველაფერი. შეეშვით, მოიშორე მაგის დედაც კაროჩე. მაგით გამდიდრებული და ბედნიერი კაცი არ მინახავს. თავს ნუ დაიუპავთ, არასდროს არ ითამაშოთ. Let's go. ყველაფერი მაგის დედა მოხდა. შეგიდე ნონა ხარ გაფრინდაშვილი, ითამაშე ეს დედა მოხდა. მაიცა ძმაო ფიქრობ რა. ნონა ხარ გაფრინდაშვილი. ბიჭო. თქვენი ძმაკაცი როდის ჩამოდი? ხვალ. ხვალ. მერე 12 წელია, კაცი არ გინახეთ, ეგრე ხელცარიელი ხვდებით ბიჭო. და რითი დახვდეთ ლადოძია, ჰა? რა თავს იყლებ? ბიჭო, რა რითი უნდა გოგი? როგორ აკაჩავ? რა და ჩაყარეთ რამე არა გაქვთ? დამიმატე 50 ლარი და მე ჩავ. ბარი გახარ შენი დედამოხა. გაგ 50 ლარი ბიჭო, რა 50 მაგარი კაცია. ფული თუ არ მოგეცით არ უნდა მომაწერო. აი ბიჭო, რა გჭირს, მე მაქვს რაღაცა რა. პროსტა ჯოინტი გაქვთ რო გავახვიო? რა ჯოინტი არა სირი ეხლა ნახე რა ძმა. მოდი ძმაკაც. მეორე წესი მეგობრებო, არ ვეწევით. ჯამთელ ცხოვრებას არაფერი არ ჯობია, მოწევის დედაც კარგი. მე მეძახი ლადო. ო, მოდი. ყვერებიანი კაცები არ ვეწევით. ა, ხო არ გაიარე. მაინცა. ციცოსთან მიხვალ ეხა. 5 ლიტრიანი წყალი გამოართვი. ბორჯომი ლიტრიანი დაიმახსოვრე. დოგვი, გარჩიცა, ხო იცი? და შენთვის ნაყინი, მიდი და ლადოზიას მიაწერეთ. ჩამო ლადო. სანდრიკ, მოდი. აი ეს რა და ხო იცი რაზეც უნდა ჩარიცხო. ზაკა 3-7-იანი უნდა დაგიწეროს. ვაფლი წამოაყოლე, ვაფლი. აუ სანდრიკ, ჩემი ტელეფონიც გამოიყოლე რა. შენ არ გინდა? აბა დადე ძმა, დადე, რა უნდა დაგიშვა. თუ მაგის ძმა. დადე ქვა. ძმაო. და ნახვი ბაზარში ძმაო. ცოტა მშვიდი, ცოტა შარიანი. აუ გამოუყლევდები შეჩემა. იმენა ხალხი იწერება კომენტარებში კონცერტი როდის ექნებაო ზუკას. რაო ბიჭო? კონცერტი როდის ექნება პროსტა კომენტარებში ნახო რა ნაშები არიან აი. ძალით როგორ ავიდა. კონცერტი შეჩემა ნანი ხარ მრეგვაძე ბიჭო. ნანი. აა მაიცა რა ბიჭო რა გამიტრაკა ამ კაცმა საქმე მთელი დღე. მანახი აბა. და რა მაგარი რაღაცები აცვია სპორტულები. ნაზის ვაზი ვარ არ იჭეს ვაი ერთ წამი. ბევრი ნახვა აქ? ბიჭო მილიონი. აი რა ჩემი სირი უნდა აკეთოთ ამერიკაში თქო. რატო? რა რატო ბიჭო ენა თქვენ არ იცით ჩემი. ერთი ჯუოჭკა არ მოგიპარე, მეტროში უნდა დადგეთ თუ ვერ გავიგე რა უნდა გააკეთო. მაიზა იქამდე ჩავიდე და გეუბნები დედას მოუტყნავთ ხო მამა რა. აი იქამდე ჩავიდე. აი ძმაო, აქ რატო ვერ უთხრა? რა? კომიტეტი. ერთი წამიადე რა. მამუკას იჭრო? მამუკას როგორ აქვს? ჩემი მაგის შვილის დაბადების დღე უნდა ვაჭრო. გაივსება ეს. მოცოდე. მამუკას შვილს? ხო. მამუკას ბიჭის დედას არ შევეცი მე მაჩუქე აგენ. ვის აგენებ ბიჭო, ჩემ ნატურს აგენებ. რა რომ ვიმოქმედო. შვილი ვარ შენი შეჩემა. მაგარია. აი რა. ბიჭო, წამო ნანი ბრეგვაძესთან ფოტო გადავიღოთ სელფი რა. ამაცმა რა გამიტრაკეს. გიტყდება ბიჭო, პოპულარული განსაკუთრებული ძმაო რა. ათხოვე შენ კიდე. უმოჩვენ ფოტოგენური ხარ შენ ზოგადად. ე სპარტაკ აჯი რა. აუ ძმაო ეს რო აქ არ დაბადებულიყო აი გასაყნავდა რა. რა უნდა მე ამერიკაში სად მიდიხარ? გავაპიაროთ აგერ ვარ პროდიუსერ ბრატ. აუ თქვენ იღადავენ. გაიგებს, მაგრამ აი როგორ ის გახდება, იცი? რა ხდება ძმაო? ბებია ჩემის კასტილი შენ გაცი ბიჭო? რა ბებია შენის კასტილი ბიჭო? ბებია ჩემის ეს უბანია ძმაო. მერე? მერე რომ მოგვესალმე ჯერ აქ რომ მოდიხარ რაღაცა პრეტენზიებით ჩემი ძმაკაცის მიმართულებით. მე ზაკა ვარ ბიჭო კერვალიშვილი, გაიგე? პარტაკი ძმაო დადია. ამას არ ბიჭო რამდენ სალამ-ბალაკი. აბა ლეცა ეგრევე კაროჩე. ჩამოუღოკბილებით. აუ ლადო. ხო უეჭველი მოაგვარებს ეს ხაჩუა თუ ვინცაა რა კაროჩე რა ტარასას ხო იცნობ ეხა ხო იცი რა რა ბიჭო რამდენჯერ უნდა გითხრა ძმაო ხაჩო მომავალია და დღე-დღეზე ელოდება ძმაო ტარასასთან კი არა ვისთანაც გინდა იმასთან მოაგვარებს გაიგე დილიდანვე გააიასნებს ყველაფერს ძმაო თავარი ეგ არის ისე ბიჭო როდემდე უნდა ვიმოქმედო მე თქვენ მაგივრად ერთი გამაგებინეთ ძმაო. აუ კაი რა იმენა გეცლია და ვატაკებდი ეგ. რა უნდა მეცლია ბიჭო იქ არის დეგი ლაი გაუბი ბები ამისი მოიკითხა ამან ბიჭო. აუ კაი რა ლადოძია რა ხო შეიძლებოდა რომ სიტყვითაც მოგვეგვარებინა აი რა საჭირო იყო ეს ძალადობა და რაღაცა კრიმინალი რა გეხვეწა. ბიჭო როგორ შეაყარა? შენ რა გონია თუ იმაზე არა აქციაზე თუ რა ენაზე მელაპარაკები ერთი დო. აი ხო, მაგრამ ისე ეს კასტეტი რო არ გეხმარა, ეგ ხო შეგეძლო ეხა მინიმუმ. შენ ვაფშე ხმას ნუ იღებ ჩემი დედამა. რატო? რა რატო ბიჭო? ავტორიტეტის დედას რო კასტილს პარავს. არ უნდა იცოდე რას იპარავ, სად იპარავ, არ უნდა იცოდე. მე რა ვიცოდი, ვისი კასტილი იყო, ლადო, მე კაი. და რო არ იცოდი, შენი უბანია, ძმაო და უნდა იცოდე ვისაც ცხოვრობ. აი, ჯერ ერთი გაღმაუბანია, მერე კიდე ხო გითხარი, ბუხოვი ვიყავი, მაგარი მთვრალი ვიყავი თუ ტრაკი არა მერე სიტყვალი აპრავდანია, გამაგებინე აპრავდანია. აი რა უყოლეთ, არ დამთვრალ ხარ თუ რა დაგემართ. ბიჭო, მაიცა რა შენ კიდე. მოიცა, შენ რო ეგრე თუ აი ავტორიტეტის დიშვილს რო ტკუცე ის რა ქვია ეს კასტელი. შუმზე ეძე რა ბიჭო, ტარასას დიშვილი ვარ, ო ძმაო. ხო და მეც ეგრე არ ვიცოდი რა კასტელს ეძე. ხო და უნდა იცოდე რა, შენი უბანია, ძმაო. კაი რა. ხო, ღამის უბანში უნდა იცოდე ვინ ვისი მამა და დედა, ხო. აუ ისე ეს ძალიან მაგარი ტროსტი კიაე. სპასიბა. მაჩუგე თუ მოთხოვე. ბიჭო, მაგ ტროსტს გაუფრთხილდი, გაიგე? ეგ არის განაბის ნაჩუქარი, ნახე რა მაგარი ტროსტია. მაგარია ხო? ხაჩო! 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 ბიჭო, ხაჩო! ლეგენდა კაცი. ეს არის მომავალი, რომელსაც დღე-დღეზე ელოდება, ხო? ბიჭო, ნეტა ხვალამდე არ მოგვიკვდეს ეს, ჰა? ბიჭო, რა ვახარ? ამო ჩემი შვილი და მაგის ძმაკაცები გაგაცი. სუპერ კაცია რა. ორი ლეგენდა კაცი ერთ სერიალში. გამარჯობა. ჩემი ბიჭია. აკა. გამარჯობა ხაჩოძია. აბა რა ხდება? აი ხა გეტყვით რა ყველაფერს რა ვაფშე რა. ვის ვესაუბრებ? მე ვის ვესაუბრები აქ? მე ტარასას დიშვილი ვარ, გაბრიელი მქვია და გაბოს მეძახია. გაბო? გისმენ, აბა რას მეტყვი? კაროჩი, პირველ სართულზე ვცხოვრობ რა. ჰა. და იმ დღეს ბებია ჩემმა გამთენიისას კასტილები დადო ფანჯარასთან. და ეს კაცი მოვიდა ბებია ჩემის ფანჯარასთან, ხელი შეყო და კასტილი გაწია რა. ვინ სად რა შეყო? ბიჭო, გამორთე რა ეგ ტელეფონი რა. ვინ რა შეყო, რა აიღო, ხმამაღლა თქვი. ვინ და ამ კაცმა ბებია ჩემის ფანჯრიდან კასტილი აიღო თქო. ბებია შენ შეუყო რაო რას ამბობ? რა ბებია ჩემს შეუყო? ბებია ჩემის ფანჯრიდან თქო კასტილი გაწია თქო. შენ რა წავყო? ასე მოხვიდე შენი დედა მოხარ. მეკინა შენი დედა მოხარ. მიშველე ხაჩოძია. ოლიკ, რისი კითხვა მინდა, იცი? ბიჭო, აი ეს გოგიტა რა. ხო სანდოა, ე. იასნია, ბიჭო, მაგან ჩამოგვიყვანა თქო ჩვენ. ხო გითხარი? მოიცა, რატო დაინტერესდი ვაფშე? არა, რამე პროჭულად კი არ მინდა რომ გამომივიდეს, პროსტა რა, ხო ხდები რა. ზაკა, რაღაც კატალიზატორის თემებს ხვდავთ ეხა მე და ჩემი პატელნიკი და მოდი მერე შეგეხმიანები რა. კაი, მიდი ძმაო, დავაი. დავაი. ჰა რაო, სანდო არიო? ან ტარასის თემაზე რა გებაზრა? ხო ტოლიკა იყო ბიჭო. იასნია, სანდოაო და მაგ ტარასას თემასაც დაალაგებს. აუ, ტარას არ ვიცი, მაგრამ იმენა გამისკეტ. ამეკ. აი მაგ მანქანას კატალიზატორი აქვს? იასნია, ტო ყველა მანქანას აქვს კატალიზატორი. და რა ღირს? კაი ნახმარი თუა 700-800 მაინთი. აი. და რო ამოვიღოთ და მერე ისე უკან ჩავდოთ. ხო მოჟნა? აბა მე აქ ბულკებს კი არ ვარ. არა შე. მაშინ დავაი მიდი ამოიღე უწუწუნე. არა. დამბრიდავს მია შე ჩემ. კაი რა გატირებს ბიჭო? ბიჭო, რამე რო იყოს 2-3 დღეში ხო დამათრევინებ ამ კატალიზატორს რო უკან ჩავაბრუნოთ რა. კი, ქვეყანა არის. კი, ნაცვლი რობერტ, შენი იმედი გვაქვს ძმაო. დავაი ძმაო. აჰა. კაროჩე, ფული არის. ეხა ესე დავლაგდეთ რა. მე დამტოვე ეხა უბანში რა, თან გამოვიცვლი რაღაც გავარშე ჩემა რაღაცა და თან იმ ბაითის თემას გავარკვე, ვიქირაოთ რა რამე რა, იქვე ახლოს რა. შენ კაროჩე ეს უნდა გააკეთო ეხა რა, იმ შენ ნაშას ფეხი ხო ყავს? კაროჩე შენ დისკს გააძრობ. ო, გაასწორებ. თან მანქანას ხვალამდე იმას იზავ რა, ქვე ეთხოვები რა, ჯიგარს გაუსწორდება და რაღაც. შენ კაროჩე ის რა ქვე კიშკი რამე სასმელი რაღაცა ის შენ ხვდები რა და მე ბაითი და ეგა რა შეუბერავთ რა. დავგაზეთ. ყველაფერი არის. შვენიერია. არც ხმა არაფერი, მაინც ვერტა ჯიგარს. არ კეც არა ამ მანქანას ჩემი. მოიცა, ესენი აქციაზე რო უკრავენ, ის ბიჭები არიან, ხო? აა, კი, ვიცი, ამათი 1-2 ტრეკი მოვისმინე, მართლა ძალიან კაია. მეც მომწონს. ამბოხიც არის. ძალიან კაი იმიჯი აქვს. ფულ, კაია. აუ დღეს რა კაი ივენთი ყოფილა აივანზე. მე მაქვს მოსაწვევები. წავიდეთ რა. აი სად უნდა წავიდეთ რა? არაფერი არ გვაქვს და ესე ფხიზლობს მაგრა გაგვიტყდება. კაროჩე რამე ფული გვინდა და მე მაგ ძალიან კაი ხოდი ვალერასთან. იმ ვალერასთან? ხო, აი ბარმენი როა მანდ. თან იმენა ხელიდან ხელში და იმენა სუფთა არის. ღია! პარტა! გამარჯობა. როგორ ახარ ჩემო სიცოცხლე? კარგად. შენ? კარგად. გაიცანით, ეს არის სპარტაკი. სასიამოვნოა. სასიამოვნოა. მე ჰენრი. ვახ, ჩემი ბიძაშვილი სეხნია, იმასაც ჰენრი ქვია, ძმომილო, მე სპარტაკი ვარ დადია. ჰენრის მეძახები. ის რა ქვია, ის მანქანა, კარში რობერტასა მივიყვანე, ეგ არის 10-იანზე დაალაგებს ყველაფერს რა და ზეგ ჩაგვახუტებს. კაი, დაჯექი ხა სადმე რა. თქვენ რა შვებით? ბიჭო, აი მაგარი რომ ვსხოდავთ მე და ჩემი თიმი, ხო და მე და კირა გავდივართ ახლა არტისტების სელექციას რა. მე არ გინდათ რომ მანდ ჩემი ძმაკაცი ჩასვათ მაგ სელექციაში? ვინ შენი ძმაკაცი? ამა გაადავა, კაროჩე, დაუტირა. შენ ის რეპერი არ ხარ ჩემი ძმა? ვა, ბიჭებს სიცოცხლე. ვა, ზაკა, რა შვები, ხო ხარ საკაიფო ძმა. ჯი უნდა გაიჩიტა. აგერ ეხა ბაიც ვჩალიჩობ რაღაცას, აი ჩვენი ძმა ვატო ჩამოდის რა, ხო გახსოვთ ვატო? ვატოც ვაიდე, რა გიზი, მაგას რა დამავიწყე. რა მე შუქზე მეგონა ვაფშე. არა ძმაო, მაგას სროკები 5-იანზე მოიარა რა და დღესღამე გვერდში მეყოლება რა. აა, სწორ. აუ, ძალიან დიდი მადლობა ფისო, ძალიან საყვარელი ხარ. კაი, ჩემო სიცოცხლე ფულის დედა არ მოტან. მე გაერთეთ რა, იგულავეთ რა. ჩემი ძმაკაცი რო არ ჩამოდიდეს დღეს თქვენთან ერთად გავიჯვავდი თავზე. აუ ხო. აუ მოსაწევის თემა როგორ აღარ გვაქვს. მაგრამ მე მგონი ორი ქეიქი დაგვრჩა. აუ ქეიქები როგორ დამავიწყდა. აუ ეხა ისეთ მაგარ. გული უკვე მენა. ამას ჰენრიმ გააძრო და დავყარა სასტავი. ხო, მართლა კაი გამოვიდა. ქეიქი ვაფშე იცი რა არის? ქეიქი? ხო. როგორ არ ვიცი. პროსტა რა ჯიშია გამახსენე? ნუ კაცთუს როგზე უჭირს ყველა ფულის დედაც მოვტყან რა, მაიცა. მაიცა. აა ვაფშე რაც ამაქვს ეგ ამაქვს, რაც მე. მართვი. აუ ძმაკო რა. მოდი ჩვენ გავიქცევით რა ჩაუვიწყო. მიდი, ძმაო, მიხე. ცინცა მომიკითხე რა. აუცილებლად ხო არ გექნება. არა მაქვს შენ. წამოშე მაგრა ჩემი. დავაი. ჩემი გაფლანგეს რაც იშოვის, კაროჩე. ერთი წუთი. მე ზაკა ვარ კერვალიშვილი. ხო გახსოვარ? ალო. მა. გეხვეწები რა, აი პოსლეზე რო ის ბაითი გაქვს რა, რო აიასნებ ხოლმე რა. მიდი რა გამირკვიე რა, იმენა მაგრად მჭირდება რა. შვილო, შენ რა გამიტრაგე ბიჭო და მე რო არ ყავდეთ ვაფშე რა გეშვე. აი ბიჭო, ორ დღეში გადავიხდით, რა გჭირს რა. მოიცა რა შვები? ერთი ცალი ორმა კაცმა უნდა ჭამოს. ძალიან ძლიერია. ნანდრო, სასწაული ხელი ქონია ძმობრივ, მართლა მაგარია. გაგაგიჟებს ფისო. როგორ იყურება? ზამასკაში არ ყოფილ ხარ? აუ გააჯვი რა. მე ეგრე შენც ხო გადარიცხე ხა ვიღაცასთან და მე გიტრაკებ? შემეშვი ბიჭო რა. ე სპარტაკ რას მაფურთხებ შემა. რა კაცი რა რას ვეღარ ატარებ, მიდი ბიჭო ცოტა გადაგვრჩა, მიდი რას ვერ ატარებ. ხო არ გადავა, ტარება ჩვენც არ ვიცით და რომელი დავჯდეთ. ტარება რომ დომოდა კი მეცოდინებოდა შეჩება, მაგრამ ხო იცი არ მევასენოთ. არ ვიცუცე ბიჭო შეჩებში. ახ ჩემი ახ რა ბიჭო გადააკეთე. რა გჭირს ეხლა მოიხოდე თავი ძალიან ცოტა დარჩა ორი ნაბიჯია აეროპორტამდე. აიცა ბიჭო ორი ნაბიჯია აეროპორტამდე მიდი. აიცა შეჩება რა ყოველი ნაბიჯი არის მნიშვნელოვანი რა ვერ რა შვები გადააკეთე. ალო ბიჭო ჩამოხვედი. აუ კაროჩე გაგეცინება შეიძლება შეჩეცავა რა. სპარტაკამ რაღაცა მიიღო ბიჭო და იმენა გაგიჟებულია ძმაო, არ ვიცი რა ჭირს და აგერ შუა გზაზე გავჩერდით რა. აეროპორტის გზაზე ვართ იმენა რა. მანდვე ვართ რა, პროსტა იმენა ტაქსს უნდა დააჯდე და ჩვენამდე მოხვიდე რა და აქედან დავგაზავთ რა მე ერთად რა. სხვანაირად არ გამო. გაიხადა. აი ძმაო. დავაი მიდი გელოდებით კაროჩე. გაჯიუხდა სპარტაკა კაროჩე. ბიჭო ეს მოდის რა. რა ჭირს მაგას ჩაიცვა. აუ მოდი და მიხედე ძმაო ამას შიგა რას გევხარ. სად გადააგდე? რა დალია ვისთან დალია ვინ დაგალევინა მის დედას მე შევეცი ბიჭო. აუ კაროჩე რა. ბიჭო ამას ისეთ ჩაქიმული აქვს. რავი რა. რა ჭირს ბიჭო, რა მიიღო ეგეთი? მე რა ვიცი, შენ არ გითხრა? არავე, აუ რა, აქ რამის თქმის თავი ვაფშე? რა ვიცი, არ დარეკა? არა და სად არის? მეფს. ვატო შენ გენაცვალე ბიჭო. რა ხარ ბიჭო? კარგად, კარგად. კარგი ხო. რა გჭირს, რატო კოჭობ? არაფერი მერე მოგეწონი. როგორ ხარ ბიჭო? კარგად, კარგად. ბიჭებო, 50 ლარიანი არა გაქვს, გავისტუმროთ ტაქსი, არ გადამეხურდაბებია ჯერ. ბიჭო, რაღაცეები ჩვენც მივხარჯ-მოვხარჯეთ, მაგრამ კაროჩე 50 ლარი რა, მაინც მოვაგვარებ. ხო ისე 50 რა ამბობ, ტურისტი ეგონი ალბათ ბიჭო. ისეთ ვიძე ჩამოხვედი, რა იყო აღარ კაიფო? არა, არა, ეს ადრესია ეს. გავშვები და აი ვინ კაიფობს. აი. ეი სპარტაკ. ნახე ბიჭო კაცი მოდიან. აი კიდე რა გადაღუნული არაფერი ისე. გადაღუნულია. ბიჭო შეიკარი შეჩერდა. რაღაცა ნუ წესი რა. სპარტაკ, სპარტაკ. კაი, კაი, კაი. მოდი, რატო არის? შეიკარი. რა ქენი გაისტუმრე? კი, კაცო მოყომარებულია. ბიჭო ხო ხარ მაგრამ? დედაც მოუთხრა. რატო შეგვაგინე? შენ შეგვაგინე, ბიჭო. კაი, რა ზაკა რა. მიდი დაგაზე ერთი ამის დედამ. კაი, რა ზაკა, გეხვეწები, სად ვსდიო, სად დავგაზო, ეხლა დაბრედილი ვარ, თან ახლა ჩამოვედი 30 საათია გზაში ვარ, ხო? ხო, ეგეცაა ბიჭო. მივიდეთ რა სახლამდე, მშია თან მაგრა. ბაზარი არა. აი, კაროჩე დაგაზე რა და ამას გადავიყრები მე სადმე რა. ეგრე რა, დავიტანჯეთ, ო. აუ, სუკა. აღარ წავიდეს რა ვატოქთ ხო რა. ამას რა ჭირს რა უქენით ბიჭო თო? რავი შეეშვიცოდოა და. მეც არ ვიცი რაღაცა მიიღო და. მაქანას რა გაჭირს ბიჭო რა ხმაა ეს ე? ჰა? დაიკიდე, გაიშვებს რა, ეგრე მოსდის ხოლმე, გაიშვებს. ვერ გავიგე რა. გაიშვებს, გაიშვებს, რა არიჭებს, გაიშვებს თქო შეჩება, გაიშვებს. დამენძრა. რა? დამენძრა. საით მივდივართ, საით. დამენძრა. ოხ, ჩე უბნისკენ წადი რა. გაიშვებს ეგ ხმა გაკეთდება ეს. საით მივდივართ მე. უბნისკენ წადი. ვერ გავიგე. უბანი რა გჭირს, თო უბანი. რა მჭირს რა ხმა აქვს, რა მაქანა და ხდება. შენაცვალე. გაგიჟეს კაცი რა დიე, ხელებით ატარებს ბიჭო რა. ბიჭო ვერ ხედავ კაცი დაღლილია, დაბრედილია. ნაბოზარი ეს. ნაბოზარი ეს. კაცი გაასულელეს ჯერ ეხა ჩამოვიდა. აუ ეგრე რა ბიჭო დავიბრიდე ბიჭო მაქანაში არ ვჩიტა. აი ხა შეუბეროთ. მოდი რა ეხა ხასიათზე რა. გვახჩი. ამას უყურებ. მაგარი ნაშები ძმაო, მოსაწევი და შეუბეროთ რა ნაშები პანაშვიდია. ე სპარტაკ მოდია. გამარჯობა ბოდიში უკაცრავად, გამარჯობა. ბიჭო, ესეც ბარემ წაგეღოთ ფეხი მტკივად რა პონტია ტო. ეი, ბიჭო, სად დაგა? როგორ ახარ თქვენ გენაცვალეთ მე, ჰა? აკა. იზიარე. იზიარე. ძო ეს ფაქტი. აქ იქირავე? არ ვიცოდი, ტროპი თუ იყო შეჩემი. შემოგევლეთ მე თქვენ. მე ეს ხო ხართ კარგად? იზიარე ძმა. ბიჭო, სპარტაკ, წამოდი იქით. უბო საკოცა აბა. ბიჭო, სპარტაკ, წამოდი იქით. ვაიმე. ხო იცი. მამა გიორგი. გისმენ შვილო. მადლობის ნიშნად მინდა რომ პატივი გიცეთ იქნება და როგორ გეკადრება შვილო, არა, ფული თქვენ დაგჭირდება, თქვენ მოიყვანეთ. ძალიან გეთხოვთ რა. არა. არავითარ შემთხვევაში გამორიცხულია. ეს საგება ჩემი ვალდებულებაა და ფული როგორ გამოგართვათ. ერთ სიტყვით მე ახლა დაგტოვებთ და ხვალ გამოსვენებისთვის თქვენთან ვიქნები. ძალიან დიდი მადლობა, მამა. თუ რამე დაგჭირდა, დამიკავშირდი. აუცილებლად. არჩილ. ვაიმე, სპარტაკ. გასვამია, შემოაგდე იგრევე მაინც. ცხოვრება არის წამიერი და წამიერია მარადიულობა. ერთმა გაგინაცვლა. ძალიან პიკი კაცი. ესახნია ხო? კი. აბა. არჩილ შვილო, ხომ მშვიდობა? კი, მამაო, არაფერი, აი მართლა რა, არაფერი. მართლა. კი, ჩემი ბიძაშვილი ცხოვრობს აქ და მარე მავალ და იმასთან დავრჩები რა. გაიხარეთ, მამაო, დამლოცე და ძალიან დიდი მადლობა რა. ღმერთმა დაგლოცოს, ღმერთმა. მადლობა. კარგად, მამაო. აი. არჩილ. აბა ჭკუით. კი, მამაო, გაიხარეთ. გადარეგოს ეხა გარეში. ზაკასვის მოიპოვოს კავადი. ბიჭო, ხო ნახე რაც მოხდება. ო, აქ არის მე-17 კორპუსი არის რა. ო, ვინც ხართ ადექი და წამოდით ეხა ყველა. ო და ის დრინებიც გამოიყოლეთ რა. ო, აქ ვარ გელოდებით. ძალიან მაგარია რა, აი რა ვიცი. როცა არ უნდა უყურო იმენა ყოველთვის ასწორებს. თან ისე 41 წუთია ვუყურებთ, კაროჩე და რავი, აი წამებში მიდის ეს 41 წუთი, სულ კაიფია მთელ იმაში რა სერიალს. ძალიან მაგარია რა, ვი, ამის სეზონ 2 უეჭველი უნდა გამოვიდეს. იმედია სპონსორის პრობლემა არა აქვთ, რავი, 1,600,000 ნახვა აქვს ეხა ამ ვიდეოს, არ ვიცი ხო, ტოპ ვიდეოა იმენა. ძალიან გაასწორა. მადლობა ყველას, ვინც ბოლომდე დარჩით ჩემთან ერთად ხალხო. თუ გისწორდებათ რეაქტი, დამიწერეთ, რომ მუღამი მქონდეს, რომ უფრო და უფრო გავაგრძელო. ყოველ დღე შემოვაწვეთ თითო ვიდეოს წესს და რიგით რა, თუ რამე არ შემეცვალა გეგმებში. და უზაშველოების მერე ვაპირებ, რომ კინოცოდვა დავარეაქტო, იმიტომ რომ არ ვიცი რა, ერთი სიამოვნება, რავი, მაგის ყურება რა, კინოცოდვაც ცალკე ტოპ ხალხი არიან. წავედი ხალხო, აბა დაგემშვიდობებით, გაკოცეთ ყველას. აბა ჰე და აბა ჰო.